ეთერშია რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ და მივესალმები დღევანდელ ჩვენი გადაცემის სტუმრებს, გვესტუმრა დათო არჩვაძე და ქართული კვარტეტი. მოგესალმებით, საღამო მშვიდობის. დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. ესე იგი, ბევრი ბევრი სიმღერა დაპრემიერდება დღეს ჩვენს გადაცემაში, ბევრ საინტერესო სიახლეებს ვსაუბრებთ. ხო, აი დიდი ამბით შემოიჭერით, ცოტა დააგვიანეთ როგორ წყოვლდის, მაგრამ არა უშავს. როგორ ხართ, როგორ განწყობაზე იმყოფებით? შობს გვიან ვიდრე არაჟოს. ლივს მოვახციე. აი მართალია გამიხარდა, იმიტომ რომ დათოს, ესე იგი, ჩვენს მსმენელებს შევა ტყობინოთ ის ფაქტი, რომ აი დათოს რომ უკავშირდებით და თქვა სექტემბერში უნდა შედგეს პრემიერა, ყოველთვის მოდის ხოლმე დეკემბერში. 31-მდე თუ მოახცია. კარგია, რომ ახალ წლამდე მოხვედი. ახლა უკეთისმის, ხო გესმის? ძალიან კარგი. მოდით სიახლებზე სანამ ვისაუბრებდეთ, ჯერ შევაჯამოთ რაღაცნაირად ეს 2019 წელი, ხო? იმიტომ რომ რაღაცა ბოლოსკენ მივდივართ და შესაჯამებელი ბევრი. კიდე შემდეგ ვისაუბროთ აი სიახლებზე, რომელიც უკვე დაგეგმილია და რომელსაც განვახორციელებთ. დიდი სიამოვნებით პირველ რიგში ჩემო თაკო გეტყვით, წარმოადგენ ესე ქართული კვარტეტია თქვენ წინაშე. ქართული კვარტეტი და მოდი კიდევ ერთხელ სათითაოდ გავაცნოთ ჩვენი წევრები. რა თქმა უნდა, ზუსტად მაგას. ვიცნობთ, ვიცით ხალხს უყვარს, მაგრამ ხმების მიხედვით დავიწყე. კი, ხმების მიხედვით. პირველი ხმა დავით მაღრაძე. მოგესალმებით ყველას. ესე იგი, ყველაზე მაღალი ნოტების, ყველაზე თბილად მომთვინიერებელი ხმა. კარგი ეს მაღალი ნოტები. კაცი, საოცარი მაგარი კაცი. ნიკუშაც ერთვაძე ყველაზე კოლორიტულად ქალაქურად. ეს ის არის სტუდია რო დაგვიმტვრია წინას. მიკროფონი ჩამო. დალეცაფალოთ. გადავდე, გადავდე. ჩემი შეზე უნებლიეთ მომდი. მაგრამ შეხვდით მომდი. ჯერ სიმღერის დროს. ეს თან. კი, სიმღერის. სიმღერას ვიწყებს ინგრევა. ინგრევა და დაინგრევებს. ნიკუშაც ერთვაძე თქვენი მონამორჩილი და ჩემი ბეკა ჩხაიძე, რომელსაც მართლა არ უნდა წარდგენა ჩემი აზრით. ჯერ ერთხელ და დავით არჩოძის, შენი სახელი ახსენე? კი, მე თქვენი. ჩვენი უსაყვარლესი კაცი, მეგობარი, უნიჭიერესი კაცი, კომპოზიტორი და მუსიკალური ხელმძღვანელი. მე ესე ვიტყოდი, იმიტომ რომ საქართველოს თუ კი კვარტეტი რაღაც შექმნა, ყოველს გონია რომ დათო არჩოძემ შექმნა. დავით მე კი, ეგრეა, კი, არა, ეგრეა, კი. ჩემი შემიძლია კვარტეტების ანსამბლების. აი შემდეგ რა ხდება ხოლმე? და მინდა თქვა რომ ძალიან მამაზა და ძალიან კარგად შლის სიმღერებს და მოკლედ სამხატვრო ხელმძღვანელიც ეს არის და ყველანაირი ხელმძღვანელიც ეს არის და მადლობა მას. თან ძალიან ბედნიერება ისო დათო არჩვაძე. სულ ახალ-ახალი სიმღერები თოვს და ბარდნის ჩვენს ხელზე. ძალიან კარგი. მარტო ის უცნობობა დათო არჩვაძის ფუფულება ნამდვილად. ეხლა მითხარი ბიჭებმა მოიპოვეს ჩემი. როგორ დაგვაიწყდეს? დღეს მარიკა კვალეშვილის საღამოა, ხო? და მივულოცავთ დიდი სიყვარული. ასოც მომღერალს უსურვებ ხალხიდან და ყოველას ვინც სცენაზე დგას, ყოველას წარმატებებს უსურვებ და მსმენელს მაყურებელს და ქალბატონ მარიკას დიდი სიყვარული ვიკითხოთ აქედან. კი ბატონო, წარმატებები უსურვოთ. ყველა იმ შემსრულებელს, ვინც ამ კონცერტზე მიიღებს მონაწილეობას, ვინც მივა და მოისმენს. კი, არა, კონცერტები კარგია. როგორი იყო თქვენთვის 2019 წელი, ანუ შემოქმედებითად? ჩვენ იყებ და გააგზელე. ხო, კიდე. აი, ყველაზე პროდუქტიული თუ რამე შეიძლება ყოფილიყო. ახალი კლიპი, უამრავი ახალი სიმღერა და ბექა გააგზელე. წელს ვინაიდან და რადგანაც ჰქონდა ერთი წელი, ერთი წლისები გაგვდით, არ აღნიშნეთ გრანდიოზულად. ანუ როდის გაგვდით იუბილე? 31 იანვარს. 2 წლის უკვე ახლა. ანუ ახალ წელს ხდებით ახლა 2 წლის. ამათი იუბილეც მაგდეს. 31 იანვარს კი არა, 31 დეკემბერს. შენ მაშინ ხო ჩვენი დაბადების დღეც არის, ჩვენი ჰოლდინგის რამოდენიმე რადიოსი და ჩვენი არის 1 ივნის ბავშვთა დაცვის დღეს, არ დაიდარდოსი, კი? ნუ 31 დეკემბერს ღამის 12-ზე ხდებით ჩვენი დაბადების დღეს და აღნიშნოთ და მოკლედ თელი ის კვირა ძველი ახალწამზე მე გადავაგვარდა. დაგეგმილი არის უკვე 31 სად იქნება ხართული? ეხლა ძინა რაღაც შემოთავაზებები არის, რომელზეც შევჩერდებით. ხო, აი რაღაცა მაინც ელოდებით, ხო? იქნება და სტავკე მაიცეს უკეთესი ადგილები იყოს. ხო, ანუ როგორ ხდება ხოლმე? სადმე ერთ ადგილას რო ერთ ადგილზე რო ვიყოთ, ჯობია და ისოლო ჩავატაროთ, ვიდრე ამდენ მოძრაობას, მაგრამ ნუ როგორც რა უკეთესი იქნება და საშუალები და მიხედვით. ისე ალბათ დავითანხმებით, რომ ისე ალბათ დავითანხმებით, რომ 31 დეკემბერი მართლაც ისეთი დღეა, როცა ადამიანს ეძლევა საშუალება, რომ ცოტა მეტი იშოვოს ვიდრე საქართველოსში. მაგას მაგას ხუმრობ ხოლმე. ყოველთვის საქართველოს ჩვენ ქვეყანაში ყველა მომღერალი ელოდება 31 დეკემბერს. ხო, რაღაცა აი
ყველაზე ისეთი დღესასწაულია რა. ხო, საფრიანი არის მომღერალი. მაგრამ როგითხათ ბოლო წლებში დაახლოებით 5 წელი სამწუხაროდ მოთხოვნილებად საერთოდ არ არის. სამწუხაროდ ქართულ ტრადიციულ სიმღერაზე. მე მინდა ხაზგასმით თქვა რა, იმიტომ რომ ეს არის ტრაგედია ჩემი აზრით, როცა საქართველოსში ქართული ტრადიციული სიმღერა ამ შემთხვევაში ჩვენ კვარტეტზე არ მაქვს ლაპარაკი. მე ბევრ ინსტანციაში, ბევრ იმაში, ანუ არ არის სამწუხაროდ ბევრი. დადო აი შენ პირადად ალბათ მიესალმები იმ კონკურს თუნდაც, სადაც მხოლოდ ქართული სიმღერები ჟღერს, ხო? იმიტომ რომ ყველა ქართული კომპოზიტორი, მაგრამ იცი რა არის, ბევრი მომღერალი ამბობს, რომ უბრალოდ არ იქნება ბევრი ქართული სიმღერა, სწორედ ამიტომაც ისინი ირჩევენ რაღაცა აი ამ უცხოურ გზას, ამ რიმეიქებს, თუმცა მე ვფიქრობ, რა თქმა უნდა, ჯერ ქართული უნდა იყოს და შემდეგ თავისთავად ყოველას დაგუფლება ის სიმღეროს, რაზეც ემღერება და რაინაზეც ემღერება, ხო მასია? ისე არის დაგო, იქნება კიდე სიმღერები, მაგრამ რამინაიდან რადგანაც ეს სტუდია თავის არანჟირებს ის შემოვლება ძალიან. ანუ ბევრს არ აქვს მაგის საშუალება ზუსტად ვიცი. დაჟე აი ახლა 4 კაცი ვართ ხო? ნუ რო არ იყოს ის ადამიანები, რომლებიც ჩვენ გვერდზე გვიდგანან და აი მაგალითად ზაზა ოფრისაშვილს მოვიკითხავ დიდს. ზაზა ოქროკაც. ჩვენ ძმას, მაგარ კაც ზაზა ოფრისაშვილს. აი საუბრეთ ჩვენი კლიპის ავტორია, შემოქმედები და სამ ყველაფერს. და რავი, დათო ჭანტურია ჩვენი მეგობრები, დაიხალ. ალავიძეს, დიდი ბაზნიერება მინდა უთხრა. ანუკი თან ერთად. ყველას შეიძლება გამოვხსნას, ვინ ეს ხალხი რო არ იყოს, მე მეაფერს ვერ ჩავწერდით. იმიტომ რომ ის ცალკე არანჟი, ცალკე სტუდია, ცალკე ისალკეს და ადის ძალიან ბევრს საერთოდ. ძალიან ნიჭიერ ხალხს არ აქვს იმის საშუალება რომ ჩაწეროს იმ მომენტში. დათვალი შენ პირადად თუ ქონია ეგეთი. ეგეთი შემთხვევა თუ ქონია რომ უბრალოდ გიჩუქები ადამიანებისთვის სიმღერა თუნდაც ვისაც ემღერება ქართულად და ვისაც აქვს სურვილი რომ თუნდაც დათვალჩვადებ შექმნას მისთვის სიმღერა. ნანი ბრეგვაძიდან დაწყებული, დამთავრებული ნინო ქათამაძემდე. აი, მე მეკითხე, არა, მე პოპულარულ ადამიანებს არ გულისხმობ. მე გულისხმობ აი უბრალოდ ადამიანებს, მოგწერა შენახე რომ ნიჭიერია, კარგად მღერის და შეგიძლია თუ არა. მე შემიძლია ეხა სახელები და გვარები გითხრა 4 ადამიანის, ვისაც საერთოდ არავინ არის. ნუ, ოღონდ ჩემთვის ყველაზე ძვირფასი სიმღერები გავეცი მათთვის, რა თქმა უნდა, საჩუქრად. ესენი არიან სულხან დევაძე, ჩვენი ძმობილი და აი სულხანი ოქროს და ბეჭების მაკაცი ასევე დავიდა და მილიონობით ნახვა აქვს უკვე მის ერთ სიმღერას და მოკლედ გავიდა კონკურსში. აი არა, არა, არც ერთ კონკურსში არ აკავთ ეს ბიჭი, ეს ბავშვი. რატო ჩაგრავენ ესე კატასტროფულად? არ ვიცი და რატო ჩაგრავენ, აბა? ძალიან ქართულად და ლამაზად ღერის და მაგით. და რატო იჩაგრავენ? არ ვიცი, მაგას ქართულად ღერის და იმით. მაგით იჩაგრავენ. არა, არა, იყავნეს. გამოაგდეს კასტი. იჩაგრება. მაგრამ 2 მილიონი ნახვა აქვს მის გამოსვლას, მაგრამ არ აიყვანეს. საბოლოო ჯამში ათეულში ვერ. და იცი ამაი რომელი ჯობია ხა კონკურსზე აგიყვანონ და მაინც მალევე გამოვარდე, იმიტომ რომ არა გიყვანონ და მილიონი და 2 მილიონი ნახვა ქონდეს, მე მგონი ეს ამეტაბზე ეს ჯობია, კი. ხო, შენი საკუთარი გზებით რომ გაიგულე. აქ თუ არა უცხოეთში ვაპირებთ, რომ მე ამბავს რაღაცნაირად პატრონობ და სხვაგან წავიყვან და იქით ის თავის საკუთარ. ხო, მე კონკურსზე გამარჯვებული მინახავს, რომელსაც შემდეგ არ ქონია ეს რაღაც გარკვეული ფინანსები და უბრალოდ ცხედან სახში და ასევეა გიორგი ლაფაჩიშვილი, X-ფაქტორელი, ძალიან ნიჭიერი კაცი. ეხლა გიორგი კელაპტეშვილი წერს ჩემს სიმღერას. მოკლედ ძალიან ბევრი აი ახალგაზრდა მომღერალს, ხო, ოთარ ჩუხრუკიძე, აი არავინ არ იცნობს, გენიალური მომღერალი. აი მე მაგალითად ესტრადაზე არ მახსენდება ბევრი მასზე უკეთესი მომღერალი. მაგრამ ეს ადამიანები იმდენად მაგრებიანია, ჩრდილში არიან, საერთოდ ვინც ღირებულია და კარგია, რა თქმა უნდა. არ არის ჩრდილში, გეთახვები. აუ ლაივში რომ სიმღერა შემოგთავაზებთ, ლაივით გავაგზავნოთ, შემდეგ გავაგზავნოთ საუბარი. იმიტომ რომ მე მიყვარს თქვენი სიმღერა, როცა ვქსტუმრობთ ხოლმე და მიყვარს, როცა მომღერლები მოდიან, გაციებულები რომ არ არიან და შეუძლიათ ლაივში შემოგთავაზოთ სიმღერა. კარგით, კიდევ ერთხელ ჩვენს რადიო მსმენელებს შევა სენეპრომ ეთერში გადაცემა რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და თუ არჩვაძე ქართული კვარტეტი და ცოცხალი შესრულება ჩვენს ეთერში. კესევ კესევ რა დაკესე საქართველოს საოცნებო გაზები სერი როგორ ჩვენი Sunday.
ნებაში დახატული მოღამე მინდა ვიყო თავანგარანა გადული ჩემი მიდის სადავე გაძევოთ მოგოდერ თელეს თელეს ვერ გათელეს განამართლა თავაზე ჩამოგვეცა ვარსკვლავები შიხდი კობით დახურული საქართველოს მაგალიანი ხატული მოღამე მინდა ვიყო თავანგარანა გადული ჩემი მიზის სადავე გაძევოთ თავანგარანა გადული ჩემი მიზის სადავე გაძევოთ მოგოდერ პარასკევს საღამოს რადიო არ დაიდარდოს ეთერში. რადიო დუეტის დროა. თაკოსთან და მის სტუმართან ერთად. სტუმართან, რომელიც ყოველთვის იცვლება და უფრო საინტერესოს ხდის რადიო დუეტს. სიმღერის პრემიერით, ცოცხალი შესრულებით, რუბრიკით კი ან არა და უამრავი საინტერესო დეტალებით ეს დუეტი ყოველთვის სასიამოვნო მოსასმენია. ეს რადიო დუეტია თაკო მელიქიშვილთან ერთად. მხოლოდ არ დაიგარდოზე და მხოლოდ იქ, სადაც საქართველოა. დიახ, ჩვენ ვართ ყველგან იქ, სადაც საქართველოა, ყველგან იქ, სადაც ინტერნეტია. ესე ხმაურიანად ხიარულად შემოვიჭერით არ დაიგარდოს პირდაპირ ეთერში. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ დღეს გვესტუმრა დავით არჩვაძე და ქართული კვარტეტი. მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის და მადლობა ლაივისთვის, რომელიც შემოგთავაზეთ. აი ესე ჩუმად ვიჯექი და გისმენით. ართულ სიმღერას გაუმარჯოს თაკო. ხო შემატყე კიდეც რაღაცა. მე აქ რომ მოდივარ. ხო. აქ ან ჩვენ როგორ აღვასებდა. აქ ეხა ისო კონდეს კონიაკი და რაღა. აი რატო ბე? შემოგარეში პირველი თოვლია მოსული. შემდეგში ბექა. სახალწოდ. ხო, სახალწოდ. კვარტეტულები და დუდუკები და სასტავები რომოვნენ, სულ პატარა სუპრა უნდა. აი მოვა თხოლმე და შენ ეთქვა გამოჩა. მაგრავი კი. ხო, აბა. ხო, გავარდები და აი ის გამოვიძახო და მიტანა. რეკლამაში გავარდები. რეკლამაში. გადიდებოდი. რამე შევქნათ ისეთი მიტანი სერვისი. არ დაიდარდა. ხო, ახალი სიმღერა უნდა დავაპრემიეროთ ახლა ჩვენ. ანუ ბევრი ახალი სიმღერა აქვს ქართულ კვარტეტს, როგორც აღმოვაჩინეთ ეთერს მიიღება, სწორედ ამიტომაც დავაგვიანეთ და გადაცემა დაიწყო 9:00 საათით გვიან, იმიტომ რომ ვარჩევდი და ძალიან ბევრი სიმღერა არის, რომელიც ნელ-ნელა შემატება ჩვენს მუსიკალურ ბაზას. მე იმედი მაქვს, რომ მაგსიმღერით დავასრულებთ გადაცემას, თუმცა ჯერ გავაჟღეროთ სიმღერა თბილისში ხომ მღერია. კი ბატონო, აი ამ სიმღერაზე საუბრობთ ახლა ჩვენ, როდის ჩაიწერა და ასე შემდეგ, რომ სტუდიაში და იდეა ვის ეკუთვნის აი ამ ახლებური ვერსიის. აი მაკედან დავიწყებ და მერე ბიჭების თავის ასეთქვიან აუცილებლად, ნუ ზაზა ხუბუკელაშვილთან ცხოვრობ ბოლო 3 წელია სტუდიაში და მართლა ჩემ და საამაყოთ და საბედნიეროთ, იმიტომ რომ და ჩვენ და საამაყოთ, იმიტომ რომ მთელი 3 წელი
ანუ აა შემეშალა ჯერ ეს სიმღერა კარგი მართლა ხო ზაზასთან ანუ არა ეს სიმღერა ეს სიმღერა და თო უგრეხელიძე და თო უგრეხელიძე მოეფერები მოკლედ არა უშავს რა ვიცი ესეც მოსკოვშია და ისიც მეორე სიმღერა მაგარი პასუხი იყო ისიც მოსკოვში ანუ ზაზა ეხლა გავაცილე ხა დათო იქარი ხა შორის დათო მინდა გითხრა რომ ინტერნეტით გვისმენენ ჩვენ ყველა ვიცი ამიტომ რა დათომ როცა ანუ გზავრების რეჟიმი მოგეხსენებათ დათო უგრეხელიძეზე მაქვს ლაპარაკი ისეთი დათვირთული რეჟიმია რომ ფაქტიურად თელეწელი წასულია და დათომ რო დაგქტოვა მე რა ჩაუსახდით ზაზახუბუკელაშის სტუდიაში და მე მინდა დათო უგრეხელიძე მოვიკითხო აი ეხლაც კი ველოდები როდის ჩამოვა მის გარეშე რაღაც სიმღერებს არ ვაკეთებ და საოცრად ნიჭიერი აი მისი სასწაული სტუდიით გიორგი მაისურაძე ჯაზიკა მინდა ვახსენო აი რომელთან ჩაწერაც ბედნიერება საერთოდ დათო უგრეხელიძესთან მე პირდაპირ გეტყვით აი ყველანაირი იმის გარეშე თავდაბლობის გარეშე თუ რამე სიმღერა გახიწდა ვინმე მომღერლის და შემადგენლობის და კვარტეტის და ანსამბლის 80% არის დათოს გაკეთებული. მე ამ შემთხვევაში კონკრეტულად ამ სიმღერაზე ვლაპარაკობ, რომ მე უწინასწარმეტყველებ თქვენ რადიოში ამ სიმღერასაც უდიდეს წარმატებას და ხალხის სიმპათიას. ეს გიო მაისურაძეს ეკუთვნის ჩემი ჭიამაია, რომელიც დღემდე ახსოვთ, აი 10 წელი გავიდა და ხოი. აი ყვავილების დედოფალა მონატრები ხარ ფიქებს, ეს ყველაფერი არის თქვენი ჰიტები. დათო უგრეხელიძეს გაკეთებული, კი. ანსამბლები. და ნუ ბოლო წლებში ზაზამ საოცრებები ჩაიდინა. აი ეს ორი არაჯერებს ატოლია. ორივე მოიყვარული. ამ შემთხვევაში უშვებთ სიმღერას, თბილისში ხომ გვირელების მღერიან და აუცილებლად კიდე ერთხელ ვახსენებ კლიპს და ზაზა უფლისაშვილს, რომელიც მართლა სასწაულად დაგვეხმარა. დღესდღეობით ძალიან იშვიათია, ძმაკაცურად და მეგობრულად, რომ უზრუნველყოს ადამიანს თავისი ინიციატივა. სიმღერის ჩაწერაში კლიპის გადაღებაში ძართულია. ჩვენი პირველი პაესტა გიორგი ბუბუტეიშვილი, სარაჯიშვილი, ჩვენი ძმა მოვიკითხა. პირველი გასროლი დაგვიფინანსა. აი ხედავ ვიკითხავ დიდი სიმადლობა მას. და თავარი ამ სიმღერასთან დაკავშირებით რეჟისორი კლიპის კლიპმა ძალიან დიდი აჟიოტაჟი გამოიწვიეს ხოთაშორის ინტერნეტ სივრცეში თხემდე აზიარებს ყველა ჩვენ და საბედნიეროდ ბევრი ნახვები აქვს და კახა ოთარაშვილს და გიორგი პავლიაშვილს მასტერს სასწაულად ნიჭიერ ადამიანებს გვინდა მადლობა გადაუხადოთ კი ეს ადამიანები კლიპში ყავს კი ბრავო ის ულამაზეს კლიპი გამოგვივიდა ძველი თბილისის ხედებზე და მადლობა მათ ამ გვერდში მომისთვის და მადლობა მადლობა ყველა იმ ადამიანებს ვინც მიიღო მონაწილეობა ამ სიმღერაში და ამ ვიდეო რგოლის გადაღებაში და პირველ რიგში მათ ვინც ახაცაბაძეს რომ მოხცა უფლება თავისთავად და ვინც მაგურაშონ და კახას შეიყარა ეს სიმღერა და თქვენ რადიოს წინას შეიძლება ბერმა გადააშიარა გააზიარა და სვენელს და მაყურებელს ხო მადლობა ზუსტად თბილისობის პერიოდში გადავიდეთ ხო კარგი მოვისმინო და არდაიდარდოს ეკუთვნის ექსკლუზივი და მადლობა არდაიდარდოს გავლამყარი ზემოთ ნახე რაცა თბილისური ლურჯი გაუხუნარი ამღერდები ამღერდები საცა საცა ვერჩაული შევთა წმინდა სტუმარი ისმერია გაზე გადექშე თამოხდა ზერია ზერია თბილისში ხომ გვირილების ზერია თუ გავიჯერ მარმოდ მარტოველა და და ხელში მაქვს ვინისავს ეხება და მინდა უხრა უსვალება სადანაღველი კურდალი და უებარი წამალი და მიჯერეს სულ სიმღერით იარე იარე
რაც კი დაგჭა საქაო სავალი Paraskevs Sagamos Radio Ar Daidardos Eterši Radio Duetis Drova Takostan da mis stumartan ertat Stumartan romelits qoveltvis itsvleba da upro saineresos khdis Radio Duets Singeris premierit Zotskhali shesrulebit rubrikit ki an ara da uamravi saineresos detalebit es dueti qoveltvis sasiamovno mosasmenia ეს რადიო დუეტია თაკო მელიქიშვილთან ერთად. მხოლოდ არ დაიდარდოზე და მხოლოდ იქ, სადაც საქართველოა. ვაგრძელებ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად ათო არჩვაძე, ქართული კვარტეტი გვესტუმრა. დღეს მიესალმები ჩვენ სტუმრებს და კიდევ ერთი ახალი სიმღერა დაპრემიერდება, ამ შემთხვევაში უკვე სოლო სიმღერა. ხო, სიმღერა მარტისთვია შენი. ი უცბად ვიტყვი ამ ფანტასტიკურ სიმღერაზე. ნუ ეს ჩემი ბავშვობის საყვარელი სიმღერა არის და მე ბავშვობაში გარდამეცვალა მეგობარი თაკო და იმის აი ფანატიკურად ყვარდა იმ ადამიანს ეს სიმღერა და ფაქტობრივად მიუძღვენი და ამ სიმღერით დაიწყე და ისე მოხდა რომ მთელი პროექტი გავაკეთე ოთარ ამიშვილის ფანტასტიკური სიმღერების. ნუ მოიხსენებათ ოთარია ლეგენდა, გენია მართლა და რაც უფრო წლები გადის, მით უფრო დიდი და დიდი ხდება შეუდარებელი მისი შემოქმედება და ამ პროექტში ბიჭები მონაწილეობენ. სასწაული სიმღერა, რომელიც ყველა მიცოდა ასევე ბავშვობიდან, რა ქვია, ჩვენი ტირიფი, ასეთივე პატარა, ასეთივე ირიფი. ყველა მიცის ეს სიმღერა არის კვარტეტის რეპერტუარში, მაგასაც დაგიტუ დაუტოვებ უკვე. დატოვეთ ხო? ყველიდან სიმღერები დაგვიტოვეთ. კარგი, მოვისმინოთ მაშინ და თუ არჩვაძე ნაცნობი სიმღერა მარტისთვის. და რევაზ ედგარიძეს ვახსენებ. სულ ცოცხალია ყველაფერი და ლევან ჩხაიძე სასწაული აკომპონიმენტი, ბექას ბიძაშვილია ფაქტიურად. აი ამ ორმა ადამიანმა საოცრება გამიკეთეს სტუდიაში და ხო და მოვისმინო და დღევანდელი დღიდან უკვე ექსკლუზივი სახე დაპრემიერდება ჩვენს ტალღაზე. აი ახლა და დღევანდელი დღიდან უკვე შეგიძლიათ მოითხოვოთ, ისე ამოვნოთ. ეს არის თქვენებური ახალი ვერსია, ხო? ესე გამოდის. ეს არის ჩემი მოფიქრებული, ჩემი ახალი ვერსია. და ეძღვნება შენი მეგობრის ხსოვნას, როგორც ჩემს. და ოთარ ამიშვილის მართლა უკვდავ შემოქმედებას. კარგი, მოვისმინოთ სიმღერა და ერთი ძალიან კარგი სიმღერის პრემიერა გველოდება გადაცემის ბოლოს, ასე რომ დაგველოდით. მარტის თვეა შენი, შენს ხასიათ ჩვენის. აპრილის სულ აგაჭრელებს ფერებით. შენ უკრი ხარშვლისა, ეგ ნუკრობაქ შვენის. გაცხენინე და მაინც მე ფერები. შენ უკრი ხარშვლისა, ეგ ნუკრობაქ შვენის. გაცხენინე და მაინც მე ფერები. შემოდგომა შენთვის, შორე უწლებს ერთვის. ჩამოშორდნენ ავდრიანი დევრები. ვინაიდ
ყველგან ჩემთვის შენ ხარ ერთადერთი თავს გიხრიან იასამნის მტევნები ვინაიდან ჩემთვის შენ ხარ ერთადერთი თავს გიხრიან იასამნის მტევნები საყვედურებს ვიტან კაჩნიავისგან სხვა სიტყვაში ერთასოს არ შევარჩე შენი სიტყვა მინდა მოფრენილო ციდან საუბრისას გულწრფელ ღიმილს რომ აჩე შენი სიტყვა მინდა მოფრენილო ციდან საუბრისას გულწრფელ ღიმილს რომ აჩე მინდვის ყვავილები როგორც ელაფტრები გიღივიან თავს მიწაზე კიდებენ გრძნობებს თუ ახვევი თორე დაიბნევი როს კარგავენ მის ფას მერე იგებენ გრძნობებს თუ ახვევი თორე დაიხლები რო სკარგავენ მის ფას მე იგებენ მარტის თვე აშენი შენს ხასიათშველის აპრილის სულ აგაჭრელებს ფერები შენ ნუკრი ხარ შვლისა ეგ ნუკრობა ქშველის გაცხენინე და მაინც მე ფერები შენ ნუკრი ხარ შვლისა ეგ ნუკრობა ქშველის გაცხენინე და მაინც გეფერები საღამოს რადიო არ დაიდარდოს ეთერში. რადიო დუეტის დროა თაკოსთან და მის სტუმართან ერთად. სტუმართან, რომელიც ყოველთვის იცვლება და უფრო საინტერესოს ხდის რადიო დუეტს. სიმღერის პრემიერით, ცოცხალი შესრულებით, რუბრიკით კი ან არა და უამრავი საინტერესო დეტალებით ეს დუეტი ყოველთვის სასიამოვნო მოსასმენია. ეს რადიო დუეტია თაკო მელიქიშვილთან ერთად. მხოლოდ არ დაიდარდოზე და მხოლოდ იქ, სადაც საქართველოა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას, მივესალმებით ჩემ სტუმრებს და აი მოვიდა დრო იმისა, რომ ვისაუბროთ საომავლო გეგმებზე და შემდეგ უკვე დავაპრემიეროთ კიდევ ერთი ახალი სიმღერა, იმიტომ რომ დღეს კვარტეტი და თუ არჩევანზე ძალიან ბევრი ახალი სიმღერით გვესტუმრენ და რაღაცა ძალიან რთული იყო არჩევანის გაკეთება სხვადასხვა სიმღერებზე, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრია ახალი, რომელიც დრო და დრო ეტაპობრივად შემატება ჩვენს მუსიკალურ ბაზას. კი. მაშინ გეგმ მსაც შეიძლება დავიწყებ რომ ჩვენ ახლა დაახლოებით 2 წელი სრულდება ხო უკვე იანვარში და დეკემბერში 21 ახალ წელს შესრულდება კი კი 2 წელი ანუ ჩვენი არსებობის და ამ სულ რაღაც 2 წელიწადში მართლა უამრავი იმდენი მასალა დაგროვდა და ისეთი სასწაული რაღაცები ჩაიწერა ვაი არ მჯერა თუ როგორ მოვასწარი მაგრამ ის რომ ხალათი და ჩუსტები მქონდა დატოვებული ხუბუკელაშვილის სტუდიაში პირადად მე და ბიჭები სათავეში დღეს შემოივლიდნენ ხოლმე არა მარტო იქ მოკლედ ეს ალბათ ძალიან დიდი შრომის კი თავის შრომატევადი თვეების და ამ წლის ბრალია ეს ყველაფერი. რა დააპირებს რომ იუბილე აღნიშნოთ? კი, კი, მინდა რომ გაზაფხულის ბოლოს წარდგენითი ესეთი სოლო კონცერტი გავაკეთოთ, სადაც წარმოჩენილი იქნება აი ზუსტად ის რეპერტუარი, რაზეც ახლა საუბრობდით. და რაზეც მუშაობთ? უამრავი ახალი სიმღერა და ძველი სიმღერების რაღაცა ჩვენი კვარტეტი ამით გამოირჩევა, რომ ძველი სიმღერების აი სუპერ გათანამედროვეული ვერსიებით არ შემოიფარგლებ. არა, რა თქმა უნდა, როგორც ავტორი შემსრულებელი, არამედ აცოცხლებთ. ვარცოცხლებთ ამაზე. თანამედროვე სტილში და
კი, ოღონ ძალიან ისე ხო, აი ძალიან თანამედროვეთ, აი ბექა თანამედროვეთ. ძალიან თანამედროვეთ, არა, ქართული. არა, ბექა გითხარი. ტრადიციულ ქართულ. ხო, ანუ ის ქართული რაც არის, სილამაზე და სული და გული არ იკარგება, ცოტა გათანამედროვებული ქვია, მაგრამ ძალიან ლამაზი, რომელიც დღევანდელი და უბერებელი, რაც არის დღევანდელობას რომ უერთოს. დღევანდელობაზე მორგებული არის მგონი, მეტყობა. სმენელის, სვენელს როგორ სვენელს რასაც უყურებთ, ესე იგი მოსწონდა კარგი გამოსვლა. კი, კი, კი. ხო, იმიტომ რომ ცოტა სხვა სახითაც სიმღერა რადგან კარგია, ის თუ არ დაამახიძებ ყველა სახით კარგი და კარგი და უკეთესია. კი, გეთანხმები და ყოველთვის კარგია უბერებელი და უკტავი სიმღერის ასე ვთქვათ გაცოცხლება და სხვა სტილში შეთავაზება. პრემიერაც გვექნება. ხო. Ну, а симгераზე რა ვიცი, ალბათ მithkamotkma ალბათ იქნება, მაგრამ აღარბნელა ისე. საბედნიოდ აღარბნელა ისე, რომ ამ სიმღერაზე რამე ვინმეს არ მოეწონოს, რაც შეეხება ეს არის იმ ბუმბერაზე ადამიანის სიმღერა, რასაც ბიზინაკვენაძე ქვია და ბიზინაკვენაძის იუბილეზე გაჟღერდა ამ სიმღერაზე, ნუ რატო არავინ არ წეს, რატო არავინ ცოტათაშორის ტრიოსიმა იმღერა, ხო? რამოდენიმე წელს. ტრიოსიმა შეასრულა და შემდეგ ეს სიმღერა გაჩერებულია სიმღერა, რომელიც ისის თელმა საქართველოს დიდმა პატარამ და ჩვენ გადავწყვიტეთ და მოგვცა რა თქმა უნდა ოჯახმა მის უფლება რომ ჩვენ ჩაგვეწერა ეს სიმღერა შვილიშვილმა ბიზინაკვენაძე ისის ბიზინაკვენაძეა და ჩავწერეთ სიმღერა ხმებში გავშალეთ სად ჩაიწერა სიმღერა ჩავწერეთ ზაზა ხუბუკელაშვილი რომელიც მოსკოვშია ზაზა ხუბუკელაშვილის და დარწმუნებული ვარ რომ ამ სიმღერას ცუდი თვალსაზრისით არავინ არ მოგეწონა ისა რა ქვია მე ძალიან მიხარია სხვა შეიძლება მინა აღნიშნო რომ არც ერთი ვერსია ამ სიმღერის ჩვენ არ გვაქვს არ ქონდა და მიხარია ის რომ თქვენი შესრულებით გაჟღერდება ის რომ გაჟღერდება და ის რომ ეს არის ნამდვილად ქართული კლასიკა უდიდესთან კინომუსიკა კინოკლასიკა არის და კინომუსიკა და ბიზინა ყველაზეა დათო მახსენა ტრიოსიმი მღეროდა ამ სიმღერას დიდი ხნის წინ და ბატონი რეზო გელაშვილი ყოველას კარგად ყველამ კარგად ვიცი და ყოველას ძალიან მაჩვენოს საკონცერტო პრემიერა რეზო საღამო იყო და ტარდება ხოლმე რეზო საღამო ყოველ წელს ტრადიცია არის დანერგილი ამ საღამოზე ვიმღერეთ და ტრიოსიმს გაუცოცხლეთ ის ძველი მოგონებები რაც გქონდათ ამ სიმღერასთან დაკავშირებული და ძალიან გაუხარდათ ნამდვილად და რაღაცა გიხარებით მოგესალმებით თქვენი დიდი მადლობა დიდი მადლობა ეგმინდოდა მე თქვა ექსკლუზივისთვის საინტერესოა მე ერთი ექსკლუზივური ინფორმაცია მაქვს კიდე აბა გითხარი როიცია ხო სტუდიაზე სტუდიაზე არა მაგაზე არა ჩვენ რეპერტუარზე და კონკრეტულად ჩემს ავტორის სიმღერაზე ახალს ვკითხე კვარტეტს რა თქმა უნდა აქვს ამ შემთხვევაში ჯერჯერობით მაფშალი აქვს ნამღერი კიდე ერთი ჩემი სიმღერა რომელიც ნიკუშა ცერცვაძეს დაუწერე და ბექა ჩაიძეს ვაჩუკი კიდე სოლო სიმღერა, მაგრამ აი ახლა წინასწარ ვაანონსებ. დაახლოებით ერთ თვეში, რა ვიცი, ძალიან მალე მინდა რომ გაჟღერდეს, მაგრამ ესეც შრომატევადი საქმეა და გვინდა რომ უმაღლესი ხარისხით გაკეთდეს. გავამხელ რომ ჩვენი ძმაკაცი ბექას ნათლმირონი გიორგი ბუტიკაშვილი გვიდგას, გვერდით თხოვა რომ არ გაბედო და არც არ მაგცენო, მაგრამ მე სიკეთეს მინდა რომ გაუმარჯოს და მისი თამადობით ვაგვირგვინებ ამდენი კეთილი ხალხის არსებობას გიორგი ბუტიკაშვილი და უბრალოდ მონატრები ხარ ფიქრებს მოყვა გახსოვთ თაკო დიდი ბუმი თქვენი ექსკლუზივი იყო და ამიტომ ვახსენებ 10 წლის წინ გაჟღერდა და ამ სიმღერა ჩემ დასაბედნიეროდ გადაფარა ყველაფერი მე პირდაპირ დეპირობას შემდეგ ეს ჩვენი ახალი სიმღერა კვარტეტის ალბათ ყველაზე დიდი კონკურენტი იქნება პოპულარობით და ხალხის სიყვარულით ჩემივე სიმღერის მონატრები ხარ ფიქრებს ესეთი სურვილება ყოველ შემთხვევაში ოღონ სუპერ სევდიანია მე ერთი ორი წელია სევდიანის სიმღერა აღარ დავიწერე. ხო მიყვარს, აღიარო. და იწეს ბექა ჩხაიძე. მე მე და დათუნა ვაგძელებ დუეტში, მე ნიკუშამ შემოდის და გვინდა რომ თავიდან ბოლოს ის მის აპოდიზე. გავხეთქოთ დიდი სიყვარულის ბუშტი. გასაგებია, მე მინდა წარმატებები გიშო დარწმუნებული ვარ. დაუბრუნდეთ ამ კლასიკას. დარწმუნებული ვარ იმ ახალი სიმღერის პრემიერა ჩვენს თავაზე. აუცილებლად ხოლმე ხოლმე თქვენთან შედგება. უდარდელ თავაზე. 10 წლის თავზე. დარდოს ეთეში 10 წლის თავზე. და მოისმინოთ ახალი
სიმღერა და მადლობა ჩვენთან მომბძანებისთვის, რამე ხომ არ გამოგვრჩა ისი დამატება თქვენ. მოიკითხავ თელ სოფლიოში ყველა. ესე გრანდიოზულად სრულდება დღეს ჩემი გადაცემა, უნდა აღვნიშნოთ. და ის ამ სიმღერასთან დაკავშირებით ალბათ განსაკუთრებული ინტერესი იქნება ალბათ პატიმრების და პატიმრებს მოვიკითხავთ აქედა. მოვიკითხოთ, კი, იმიტომ რომ ბევრი გულისხმობს. თემატურად ეხება პატიმრებს და ყველას მოვიკითხავ, ყველას ვის გულში და ვის რაში ფიქრებში და რა მიზნები უტრიალებს ყველას ღმერთმა უსრულოს. ყველას უსროთ. კი, ვინც ღირსეულია. თავისუფლება და შემდეგში კონიაკი დგელოდებით, ხო? დავიმახსოვრეთ. მოკლედ, ქართული კვარტეტი გვესტუმრა დღეს და ყველა თაობისთვის საყვარელი ავტორ-შემსრულებელი დავით არჩოძე, მადლობა მათ ახალი სიმღერებისთვის და გალიაში ბულბულები. ცხედან არა, თუ ზიარ. მოვისმინოთ და ეს დაგემშვიდობები. სოლისტი ბეკა ჩხაიძე ტრადიციულად. დიდი გამოცდილების გონი ადამიანს. ყველამდე გემშვიდობებით მე ნახავდი. გაცის მედი ფათერაკი უგან დაძდევს მუდა და ცხოვრების ნახევარზე მედი ციხე ციხე გადაროს უნდა და ცხოვრების ნახევარზე მედი ციხე ციხე გატაროს უნდა მე საგანში მოკვდე და ვიკარგო რა უხოთ რომ სასვერ ხედავ ზიას აბაყვავებს ვინ დაიჭერს კარგო გალიაში ბულბულები ზიას გალიაში ბულბულები ზია ხვალე და პით გამგზავნიან ალბა ხოლო შეთან განშორება მიძის ხოლო შენი სიღვარულით დალბა გლისული ერთი ქურდი ბიჭის ხოლ შენი სიღვარულით დალბა გლისული ერთი ქურდი ბიჭის მე საგანში მოვდე და ვიკარგო რა უყოთ რომ სასვარ ხედავ მზია გალიაში ბულბულები ზია მე საგანში მოკვდე და ვიკარგო რა უყოთ რომ სასვერ ხედავ ზიას აბაყვავებს ვინ დაიჭერს კარგო გალიაში ბულბულები ზია გალიაში ბულბულები ზია პარასკევს საღამოს რადიო არ დაიდარდოს ეთერში რადიო დუეტის დროა თაკოსთან და მის სტუმართან ერთად სტუმართან რომელიც ყოველთვის იცვლება და უფრო საინტერესოს ხდის რადიო დუეტს სიმღერის პრემიერით ცოცხალი შესრულებით რუბრიკით კი ან არა და უამრავი საინტერესო დეტალებით ეს დუეტი ყოველთვის სასიამოვნო მოსასმენია ეს რადიო დუეტია თაკო მელიქიშვილთან ერთად მხოლოდ არ დაიდარდოზე და მხოლოდ იქ სადაც საქართველოა